კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთდით, როგორც დაკვირდით პირდაპირ ეთერში უკვე სტუმართან ერთად დაუბრუნდით, რომელსაც სიამოვნებით წარმოგიდგენთ, შემოგვიერთდა დეკანოზის ზურაბ ჭედლიშვილი. მოგესალმებით, მამა ზურაბ. დაგლოცეთ. მე სულ რამდენიმე წუთის წინ, როდესაც მივესალმეთ ტელემაყურებელს მე და სოფიო, ვუთხარით, რომ დღეს შეგვიწევს კიდევ ერთხელ ამ სტუდიაში, ამ გადაცემაში მარხვის მნიშვნელობის, მისი სულიერი შინაარსის შესახებ საუბარი, გამომდინარე იქიდან, რომ როგორც მოეხსენება მორწმუნე საზოგადოებას და მრევლს, 28 ნოემბერს მართლმადიდებელი ეკლესია შეუდგება მზადებას, კონკრეტულად კი მარხვას ქრისტეს შობისთვის. რომ დავიწყოთ ჩვენი საუბარი იმით, რომ კიდევ ერთხელ შევახსენოთ ტელემაყურებელს, რა მნიშვნელობა აქვს თითოეული ადამიანისთვის, ვინც არის და მოიაზრება მართლმადიდებელი ეკლესიის შვილად და წევრად, დაიცვას მარხვა პატიოსნად, სინდისიერად და თავისი სულიერი შინაარსით. მარხვა არის ერთ-ერთი მთავარი საფუძველი ქრისტიანობისა, ერთ-ერთი ბურჯი, რომელზეც აგებული არის ქრისტიანობა. თავიდან აუცილებელი არის, რომ მაინც შევეხოთ არს მარხვისას და საიდან იღებს ეს სათავეს. მარხვა არ იღებს სათავეს დაცემის შემდგომ, მარხვა იღებს სათავეს სამოთხეშივე, როდესაც ადამ და ევას, ესე იგი, სამოთხეში იყვნენ, ფოლმა დაუდგინა ცნებები, რომელსაც ყოველი ხის ნაყოფის, ეს ხეში უშუალოდ ხე არ იგულისხმება, ეს ცნებები იგულისხმება, სხვაგვარი მარხვა იყო ეს. კი, სულიერი მარხვა უნდა შეეძლოთ მიღება, მაგრამ არ უნდა მიეღოთ ხის ნაყოფი ბოროტის და კეთილის შეცნობის. ესე იგი, აქ დადგენილი არის, რომ ადამს უნდა ჰქონოდა მორჩილება, კეთილის სიცოცხლის ნაყოფი და შემეცნება ამ ხის ნაყოფის არის სწორედ მორჩილება. და ეს იყო გარკვეული აკრძალვა, ხო, რაღაცა თავშეკავება, ეს იყო მორჩილება ღვთისადმი. რა რამდენადაც აკრძალვა არ იყო, ეს იყო შეგონება ადამიანისთვის, რომ ის უნდა ყოფილიყო უფალთან ერთად, ესე იგი, უნდა შეესმინა უფლის სიტყვა, დაემარხა ის, უნდა მოესმინა და უნდა შეესრულებინა ეს. ეს თან ამოდროულად მან იცოდა თეორიულად, თუ რა იყო არ შესმენა ღვთისა, ვთქვათ, ეშმაკის მდგომარეობაზე იცოდა მან, იმიტომ თეორიულად ადამა ყველაფერი იცოდა. და სწორედ ეს იყო, რომ თავის თავზე არ უნდა გამოეცადა, ესე იგი, არ ეგემა, არ შეეჭამა ეს ნაყოფი, იმას ნიშნავდა, რომ თავის თავზე არ უნდა გამოეცადა ურჩება ღვთის, ესე იგი, ღვთის წინააღმდეგობაში არ უნდა დამდგარიყო. და ამიტომ ეს იყო პირველი მარხვის საფუძველი და დასაწყისი, რომ მათ უნდა ერთგვარად უარი საკუთარ ნებაზე, ესე იგი, საკუთარ ნებაზე ღვთის გარეშე, ესე იგი, ღვთის ნების გარეშე არ უნდა ეცხოვრათ, ღვთის უფალთან ერთად ცხოვრებას მოუწოდებდა უფალი, უნდა ყოფილიყო მორჩილებაში ღვთის სიტყვისა და რაც იყო მისთვის მარადიული სიცოცხლის მიცემისა და მარადიულად ხო უფალთან ერთად ყოფნისა. წინააღმდეგ შემთხვევაში თვითონვე ამბობდა უფალს, უარს უფალზე, ამბობდა ცნებებზე, უფლის ცნებებზე და თავისთავად უკვე თავისი თვითნებობით, თავისი გადაწყვეტილებით იღებდა უკვე ცხოვრების არს, სხვა მიმართულებით მიდიოდა, რის გამოც თავისთავად მიიღებდა დაშორებას უფლისგან და მიიღებდა ასევე სიკვდილს, რაც არის უფლის მარადიულ ყოფაში, მარადიულ ყოფას მოწყვეტა. სწორედ აი ეს დაარღვია ადამმა და ამის შემდგომ შემოდის ცოდვა ადამიანში, რისი ვთქვათ, ქვეშ ჩვენც ვიმყოფებით, ჩვენც ვიბადებით ცოდვის ქვეშ და ჩვენც ხშირად ვარღვევთ მარხვას, ღვთისმცნებებს სულიერად და ავცხოვრობთ ისეს, რომ ვთქვათ, ეხლა ჩვენ იმცნებებით ვცხოვრობთ, როგორც არის ღვთისგან მოწყობილი. ვერ ვიტყვით ამას ვერ ვიტყვით, თუმცა სხვა არის, ოდესაც ნანობს ადამიანი და ცდილობ, რომ იცხოვრო, ცდილობ, რომ იცხოვრო, მაგრამ მთავარი არის მაინც სინანული, თვითონ უფალ მოგვითხა, რომ არა მოუსულვარ მართალთა წოდებად, არმა ცოდვილთა სინანულად. აი სინანული არის ყველაზე უფრო დიდი რამ, რაც ადამიანს შეუძლია, ეს უკვე არის გაცნობიერება იმისა, რომ შენ სისუსტეში ხარ, არ შეგიძლია და ითხო უფლისგან დახმარებას.
და ამაში ეხმარება სწორედ დღევანდელი მარხვაც. ადამიანს თავისი ძალმოსილებით ადამიანის სულისა და სხეულის ერთობლიობა არის. როდესაც სულის სრულყოფა ხდება, აუცილებელი არის, რომ ხორცის დათრგუნვა მოხდეს. და ამაში სწორედ მარხვა გვეხმარება. როდესაც ადამიანი იმდენად მიწიერყოფაზე, ორგანიზმიც არ არის იმდენად ესეთი გაფუფუნებულ მდგომარეობაში, რომ ზედმეტ საკვებს, ზედმეტ კეთილდღეობაზე, ზედმეტ სიმშვიდეში რაღაც ცხოვრებას იწყობს, არამედ უარს ამბობს აი ამ მიწიერ კეთილდღეობაზე. ყოველთვის უნდა ამბობდეს. უნდა ამბობდეს, დიახ, მარხვა სწორედ ეს არის, რომ უარს ამბობდეს აი ამ მიწიერ კეთილდღეობაზე და მიდიოდეს სულიერისკენ. და ამოდროულად ეს ფიზიკური მარხვაც საკვების არ მიღებაც სწორედ ამაში ეხმარება ადამიანს. ის გარკვეულწლად დააშრობს ამ ზედმეტ ენერგიას, რაც მიწიერყოფა ახასიათებს, რაც ვთქვათ, რაც მოითხოვს კიდევაც გარემო, იმიტომ რომ ძალიან დიდი ენერგია ჭირდება დღეს, რო ადამიანის აქტიურ ცხოვრებაში ჩართული იყოს და ეს ყოველთვის ენერგიულად იყოს, მაგრამ ამოდროულად საჭირო არის, რომ სულზეც იზრუნოს, მთლიანად არ უნდა იყოს ადამიანი მოცული აი მიწიერი ყოფით. და სწორედ აი მარხვის მერე, როდესაც ადამიანი უფრო ასუსტებს თავის ორგანიზმს და სულის მდგომარეობა იწევს წინაპლანზე, რა თქმა უნდა, თუკი ადამიანი ესე არ უნდა გავიგოთ, რომ თქვათ მარხვა რაღაც თავშეკავება მარტო საჭმელი საკვების მიღებისგან, ესე არ არის, გართობისგან, ზედმეტად თქვათ რაღაც თამაშებისგან, უფრო ღვთისკენ მიმართვა გონების. ღვთისკენ მიმართვა გონებას ნიშნავს ამოდროულად ეკლესიაში სიარულს. მარტო მარხვა თქვათ დღევანდელ დღეს ძალიან ბევრი ადამიანი აი თავისი წვეთს ამას იღებს მარხვას, მაგრამ არ დადის ეკლესიაში. ან შეიძლება დადის, მაგრამ არ ეზიარება და ეს არასწორია. გარდა ამ ყველაფრისა, რაც თქვენ თქვით, მამაო, კიდევ რა ეხმარება ადამიანს? მე პირადად ჩემი გამოსილებით რა ვთქვა, ძალიან დამხმარებელი, როდესაც მარხვის წინ წამიკითხავს, არსებობს ასეთი მრავალი სახის ლიტერატურა, მე გულისხმობ სულიერ ლიტერატურას ხადია, წმინდა მამები როგორ გვამზადებენ, როგორ გვირჩევენ, თქვათ, როგორ შევიდეთ აი ამ მოგზაურობაში, ასე თქვათ, სულიერებისა მარხვაში. ესეც მნიშვნელოვანი ალბათ, იგივე წმინდა წერილის კითხვა, ლოცვის გარეშე წარმოუდგენელია, ხო? სწორედ მაგას ვამბობ, რომ ეკლესიასთან ურთიერთობა მაგას ნიშნავს, რომ არიან ადამიანები, ვინც თქვათ დამწყებნი არიან და ახლა მათთან სხვანაირი მიდგომა არის, ვინც უკვე დიდი ხანია დადის ტაძარში, მარხულობს და უკვე იცის და თქვათ გარკვეული გამოცდილება აქვს, მასთან სხვანაირი მიდგომა არის. ამიტომ როდესაც მოდის ადამიანი ეკლესიაში, მოძღვარი საზღვრავს, ეს თუ ახალი მოსულია, თქვათ, რა დაუდგინოს, რა წაიკითხოს, იმიტომ რომ პირველი ეტაპზე არ შეიძლება რაღაც ზედმეტად დაამძიმო ადამიანი. საკითხავებიც ისეთი უნდა მივცეთ, რომ უფრო გაერკვეს. სახარების საკითხოც აუცილებელი არის. სახარება არის უშრეტი წყარო, რომელშიც ღვთის სიბძნე არის. და გარდა ამისა, როდესაც ადამიანი კითხულობს, მე არის კიდევ აღქმის საშუალება, რამდენად აღიქვა. ამიტომ პირველად რომ მოდის ადამიანი, არ შეიძლება რომ ვთქვათ, ამ ადამიანმა პირდაპირ რაც კი სულად არის გადმოცემული, სრულყოფილად აღიქვას. მას სულიერი შემზადება ჭირდება, აი როგორც ზიარების წინაოცებში წერია, რომ ზიარება უცხოდ განზრდის ადამიანის გონებას, ადამიანს სხვანაირად აყალიბებს, არ ვითარებს, რომ მე იქ დაწერილი ტექსტები, ის წიგნი, ის აზრი, რაც გადმოცემულია სახარებაში, ზუსტად ისე იყოს საქმული, როგორც ის არის ნათქვამი. ამას გაზდა ჭირდება სულიერი. ამიტომ პირველ ეტაპზე შეიძლება სახარება მივცეთ, მაგრამ გააჩნია თქვათ იქაც, რომელ სახარებას მივცეთ. ასევე ლოცვებსაც გააჩნია, რას მივცემ და როგორ გაანაწილებს ის დღის განმავლობაში. ეს ყველაფერი მოძღვართან შეთანხმებით არის საშუალო და არა თვითნებურად, არა თვითნებურად და არა თქვათ ისე, რომ არ მოვიდეს ტაძარში და რაც თავისით დაიწყოს. ესეც ძალიან პრობლემური არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეხვედრია ადამიანი, რომელიც თავისით იწყებს წაკითხვას სახარებისას, თქვათ, კიდევ სხვა წიგნების და თავისითვე იწყებს ამის განმარტებას, იმიტომ რომ იქ თუკი ზუსტად არის, თქვათ, რასთან დაკავშირებით ამბობს მოცხოვარი, სრული ცოდნა არა გაქვს, ეს შეიძლება დაივნას ადამიანი და ძიმემდგომარეობაში ამოსეს. მე
უფრო ძნელი არის ამ ადამიანის გამოყანა ამ მდგომარეობიდან, იმიტომ რომ თავის აზრს იყალიბებს და შეიძლება აღარც მოგისმინოს მე და აღარც მამებს არ უსმენს, გადადიან ისეთ მდგომარეობაში, რომ აი ეს მინდა მამებიც ადამიანები იყვნენ და ესე იგი ისინი ასე იაზრებდნენ და ჩვენ ასე ვიაზრებთ, ამიტომ საზღვარს და ზღვარს ვერ ხედავენ თავის თავსა და თქვა წმინდანებს შორის. ამიტომ ესე რო არ მოხდ, ეს აუცილებელი არის, რომ ადამიანი მოვიდეს ტაძარში და მოძღვართან ერთად იცხოვროს, გაერკვეს, რა უნდა წაიკითხოს და ასევე მოამზადებს მოძღვარი შემდგომ, რომ ის ეზიაროს და მიიღოს სწორედ ის სულიერი საზრდო, რაც აუცილებელი არის სულის განვითარებისთვის. მოწერთ რომ მხოლოდ საგვებით მარხვა და თავშეკავება არ არის ბუნებრივია მარხვა, ხო, და მახსენეთ საუბარში სინანული, თუ სინანული არ გაგაჩნია და არ ინანიებ იმ ცოდვებს, რომელიც ჩადენილი გაქვს ცხოვრების განმავლობაში, ხო, ამ გზაზე, მაშინ მხოლოდ კვებით მარხვას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ხომ, თუნდაც ტაძარში მისვლას. და ასე მინდა გავამახვილოთ ყურადღება ცოდვის სიმძიმეზე. არ არის აუცილებელი ალბათ, რომ მაინც და მაინც კაცი მოკლა, რომ გაგაჩნდეს სინანული. დიახ, არა, ეს რა თქმა უნდა ადამიანები ხშირად დღევანდელ დღეს მაინც ასეთი დამოკიდებულება არის, რომ მოდიან უმრავლესობა. ეს არ გამიკეთებია, ეს თვლია რომ ეს არ არის. რა ჩავიდინე. თქვათ, თუნდაც თქვათ რაღაც ჩაუდენი, ამას უბრალოდ ესე აფიქსირებს, რომ ეს გავაკეთე, მაგრამ თუ ნანობს ამას, აი თუ სინანული აქვს ამაზე, იშვიათი არის ადამიანი, რომ განიცდიდეს იმას, რომ ეს გააკეთე. შეიძლება ესე უბრალოდ ესე დაგიდასტურებს, რომ კი ეს დააშავა, მაგრამ არ განიცდის იმდათ აშკარად გძნობ, რომ ეს უბრალოდ აღსარება აღსარებისთვის, რახან ნათქვამია რომ უნდა ჩააბროს, ამიტომ აბარებს. მაგრამ მთავარი არის, რომ ადამიანს გაქონდეს განცდა ჩვენი ყოფისა, ადამიანის სულიერი მდგომარეობისა, და რადგან მაცხოვრის შობით, განკაცებით მოვიდა ადამიანის მოგვიტანა უფალმა მარადიული სიცოცხლე, რომელიც ჩვენ დაკარგული ქონდა და ვერაფრით ვერ მივიღებდით და ყველა ვიცით, თუ რა მხელად კივილი არის ყველა ადამიანისთვის სიკვდილი და ყველა შეშინი არის არ უნდა სიცოცხლის დათმობა. და ამავდროულად ვიცით ჩვენ, რომ ეს ამ ყოფაში ასეთი რამ არის, რომ ჩვენ უნდა აი სიხარული რაც მოგვიტანა მაცხოვარმა, ჩვენ ამას ამავდროულად ვერ განვიცდით და არ ვაფასებთ ამას. და აქედან გამომდინარე არის სწორედ არასწორი აღქმა საკუთარი თავისაც ქრისტიანობისა იმ სიხარულისა, რაც მაცხოვრის შობა მოიტანა და რაც არის მარადიული სიცოცხლე. აი ამ ყველაფრის დაფიქრებას, ამას დაფიქრება ჭირდება. ადამიანი დღევანდელ დღეს აი ესე უცბად მოწყდება რაღაც გარემოს ამ ჩქარ ცხოვრებას და შემოდის ეკლესიაში და უნდა რომ ეს ყველაფერი რაღაც ერთბაშად უცებ მიიღოს, რაც ახდება. აი სწორედ ეს მარხვაც არის დაფიქრების საშუალება, არის ეს ადამიანი, როდესაც მატერიალურად არ არის ესე ჩართული ამ ყოფაში, პრომეთე საშუალება აქვს ფიქრის. ფიქრი აუცილებელი არის ქრისტიანობისთვის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ადამიანმა გაიაზროს თავისი მდგომარეობა. მარტო ყოფნა შეეძლოს ზოგჯერ. მარტო ყოფნა შეეძლოს თავისი ცხოვრებას. შედად ესე არის, რომ ადამიანი მარტო რჩება, რაღაც თავის ცხოვრებას გადახედავს ხოლმე. ეს ყველა ადამიანს ბუნებითად აქვს, რომ ამ გავლენ ცხოვრებას რაღაცნაირად აფასებს სული. იხსენებს ხანდახან ბავშვობას, შეიძლება ახალგაზრდობას და რაღაც რაღაცები ახსენდება ამა თუ იმ შემთხვევაში, როგორ მოქმედებდა. ეს რაღაცები არ მოწონს. ხო, რაღაცები არ მოწონს, შეიძლება გაეცნოს, შეიძლება სინანული გამოთქვას. ეს უკვე იმ სულიერი მდგომარეობიდან იწყება, როდესაც რაღაც საფეხურს აღწევს ადამიანი და აფასებს თავის ცხოვრებას. აი ეს თუ არ ახლავს თავისი ცხოვრების გადახედვა, ეს არის მაშინ ეკლესიაში სიარული, თუნდაც მარხვა არის ზედაპირული. მაგრამ ეს დაწყება აუცილებელი არის, როდესაც ადამიანი თუ არ დაიწყო, ეს ვერასდროს ვერ მიაღწევს რასაპირველი. ამიტომ ყველას უნდა გესმოდეს, რომ მარხვა არის
სიცოცხლის დასაწესია. მარხვა არის სულიერი სიცოცხლე. ამოსუნ თქვი საშუალებაა სულისთვის და ამიტომ ეს უნდა იყოს სიხარულით მიღებული. დიახ. მამაზურაბ, ყოფითაც რომ შევეხოთ ამ საუბრისას, კვება ვახსენეთ და დამეთახმება ალბათ ჩვენი ტელემაყურებლების, ნუ ყველა თუ არა უმრავლესობა მაინც რომ რაღაც ბოლო დროს უფრო თითქოს არა უამრავი რამ გამოდის პროდუქტის სახით სამარხოს სახელწოდებით, ხო? Ну, ჩვენ თავში ვთქვით, რომ ეს არის რაღაცა გარკვეული აკრძალვა ადამიანისა, იგივე ვთქვათ უხეშად რო ვთქვათ, რაღაც მიყვარს განსაკუთრებით, ხო? რაღაც საკვები და თუნდაც ამაზე ვამბობ უარს და ამით იწება შემდგომ სულიერების სხვა საფეხურს ვერ მიაღწევ თუ ამ აკრძალვით არ დაიწყე და ამ შეზღუდვით მარხვა, ხო? აი რა იკარგება თუ არა მისი სულიერი მნიშვნელობა და შინაარსი მარხვისა, როდესაც ჩვენ ჩავანაცვლებთ სხვა პროდუქტებით, მაპატიეთ ახლა ამას რო ვიტყვი, მაგრამ ასეთი ხუმრობებიც კი არსებობს უკვე სამარხო გოჭი, სამარხო ტორტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს უკვე ღიმილის მონგრელიც არის, მე მგონი, არა უკვე. ეს თემა არის კიდევ, რომ ადამიანი მაინც ესე ანაცვლებს რაღაცე. ხო, აი, მაინც ცდილობს, რომ მოიერგოს მარხვაც და ეს კი თქვათ თითქოს საკვებისგან იზღუდავს თავს, მაგრამ ეს მრავალფეროვნება რაღაც ასოცირებით რაღაც თქვათ აი თუნდაც სამარხო ტორტი და რაღაც ასეთი რომ არის ასოცირებით ის მაინც იკმაყოფილებს იმ თავის განცდას რაც თქვათ ხსნილობის პერიოდში თქვათ საკვებთანაა დაკავშირებული. სოიო ხდება პოპულარული ამ დროს. თითქოს კი მარხულობს, მაგრამ ეს ტორტი მაინც რაღაცა სხვა დამოკიდებულება არის, ხო? ახლა ამიტომ მთლად მარხვა არ გამოდის. ეს მთავარი არის მაინც ამ მარხვაშიც გარკვეული შეზღუდულობა უნდა იყოს. ახლა თუ მარხულობდა ხა ძალიან მრავალფეროვანი სუფრა გაქვს, არ გამოდის ეს უკვე აღარ ქვია მას მარხვა თავშეკავება უნდა იყოს თვითონ რაოდენობაში საკვებში და თქვათ მრავალფეროვნებაშიც უნდა თავშეკავება უნდა იყოს. აუცილებელი არის რომ აი ადამიანმა როდესაც რაც თქვათ უფალთან მიმართებაში რასაც უფრო მეტად თბობ, აი რაც უფრო მეტად გიყვარდა იმას და თვითონ მეტი სიკეთეც მოდის უფლისგან. აი მით მეტად შეიძლება საკუთარ თავზე მაღლა დადგე, რაც არის ქრისტიანობაში არსებით. და ამიტომ აი მარხვაში შეუძლიათ რომ რაც ყველაზე უფრო მეტად უყვართ, თუნდაც შეიძლება ეს არ იყოს თქვათ მხსნელი საკვები, არამედ მარხვაში მისაღები საკვები იყოს და ამაზე იტყვი, ან იტყვის ადამიანი უარი, უარს აი ეს უფრო მნიშვნელოვანია. სხვა ძალასაც გრძნობ ამ დროს, რა თქმა უნდა, ამაღლდი. სულ სხვანაირ მდგომარეობაში დგები, მე ეს შებრძოლების თქვათ აი თქვათ ამ მიწერყოფასთან მაღლა დადგომის სიხარული შემოდის და სხვანაირად ფიქრობ, სხვანაირად ცხოვრობ, ის განცდა ცოხთის მადლის მიღებისა სხვანაირ მდგომარეობაში გაყენებს. ეს არ უნდა იყოს ამპარტავნობის მიზეზი და საბაბი. ამპარტავნობის მიზეზი არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ახლა არ უნდა იყოს და ვერ იქნება, იმიტომ რომ ახლა ჩვენ ხედავთ გინდა ვიმარხულოთ და ძალიან ზედმეტად ერში ვინ ცხოვრობთ რომ მარხულობდეთ, მაინც ეს არ გამოდის ისეთი მარხვა როგორც უნდა იყოს თქვა. იმიტომ რომ დღევანდელ დღეს ახლა ჩვენ თქვით ის ამიტომ და სხვასაც ამეტებს ხოლმე ჩავს. შეიძლება ეს უფრო დაიდა, იმიტომ ვამბობთ რომ ეს ვინც იწყებს პირველ ეტაპზე იმათ ემართებათ ასეთი რამე. ასე რომ თავზე ნაცარი არ მოწავიყაროთ საკუთრებული რაღაც ღვაწლში არის და ეს ჩვეულებრივი რამ, ეს ჩვეულებრივი რამ უნდა იყოს, ეს არის ბუნებითი რამ, თუნდაც ადამიანი დოც ადამიანი წუხილში არის თქვა და თავის აი ნებისმიერ შემთხვევაში როდესაც რამე წუხილში შემოდეს საკვები ადამიანს ნაკლებად ახსოვს, მაშინ არ ახსოვს, არ იღებს საჭმელზე, არ ფიქრობს საერთოდ, შეიძლება რამოდენიმე დღე გავიდეს და არც კი გაახსენდეს რომ არ უჭერო რომ ცუდად რო ხდება მე შეიძლება ამ თუ შეჭამს აი მართლა სასითო ძალის მისაღებად ეს არ ახლავს ეს სიხარული და ხო მარხვა სწორედ ესეც არის რომ საკუთარ თავის განცდა აი წუხილის განცდა რაც ცოდვის შედეგში იმყოფება ადამიანი ამოდრეულად მოლოდინი სიხარულისა რაც რასაც მარადული ცხოვრება ქვია მაგრამ საკუთარი თავის დანახვისას ხარ თუ არა შენ ღირს შეძლებ თუ არა შენ ამ მადლის მიღებას და რომ გადახედავ შენ ცხოვრებას ეს თავისთავად შეუძლებელია თუ კი ღვთის სიყვარული არ იქნება და ამიტომ სასიხარულო არაფერი წუხილში უნდა ვიყოთ ჩვენ და მაშინ ამ საკვებზეც ბუნებრივად იმდენი მიდრეკილება და რაღაც ამ ზედმეტად ფიქრის დახარჯვაც უკვე აღარ ხდება აღარ ვფიქრობ
ამოდროულად უნდა ვიცოდეთ, რომ აი როგორც მაცხოვარმა თქვა, ჩვენ ბოროტებაში ვიმყოფები, ცოდვა არის ბოროტებაში ცხოვრება, ნაკლულო მდგომარეობაში ცხოვრება, რაც არის ეშმაკის მოქმედებით. და ესე იგი, ეს სოფელიო ცოდვაში შეიძლება წევს, ესე იგი დაცემულ მდგომარეობაში არის, ასე ამბობს მაცხოვარი. და ჩვენც ესე იგი ასეთ ყოფაში ვართ, ეშმაკის ქვეშა ვართ. მაგრამ ამოდროულად თქვა მაცხოვარმა, რომ ეს ნათესავეო მხოლოდ მარხვითა და ლოცვითა განმდევნების, ესე იგი ეშმაკზე თქვა, რომ აი ეს არსება, ეს ძალა მარხვითა და ლოცვით განმდევნება. და ჩვენს ირგვლივ ახლა პირად ცხოვრებაში სიმდენია ესეთი ბოროტება, რაც თვალნათლივარ დღევანდელ ცხოვრებაში, მაინც განსაკუთრებულად, რომ უამრავი ძალადობა, უამრავი მკვლელობა, უამრავი დამცირე და ადამიანის აგრესია, ეს ბოროტებისგან, ეს სწორედ ეშმაკისგან დათესილი არის. ამიტომ ამას რო გავექცეთ რაღაცნაირად, სიმშვიდეც შემოვიდეს, უფრო მეტი სიყვარული შემოვიდეს, ამისთვის ყველაზე უფრო მეტად მნიშვნელოვანია მარხვა. გარდა ამისა, ჩვენს ქვეყანას ირგვლივ ძალიან მრავალი მტერი ახვევია, ეს ჩანს კიდევაც, და ზოგი ეს პირდაპირ მტერი არის, ზოგი ცხვრის წყალში გადაცული მგელი არის, და აი ამისგან დაცვაზეც სწორედ ლოცვა და მარხვა ჭირდება. არის ისტორიულად ძალიან ბევრი მომენტი ბიბლიურ ცხოვრებაში, როდესაც ერი იწყებს მარხვას და მას განსასწრელი შორდება უფლისგან, ჩვენი ერის ცხოვრებაში წყოფილას. და ამიტომ მარხვა ჩვენთვის ახლა არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და ლოცვა, იმიტომ რომ ერთი, რომ ჩვენ პირადი მტრობა გვაქვს და პირადი მდგომარეობა გვაქვს, რაც სავალალო არის, მეორე, რომ ზოგადად ერსა აქვს ასეთი მდგომარეობა, ზოგადად სამყაროში, და ჩვენს ირგვლივ უამრავი ბოროტება შეიძლება იგეგმება. ჩვენ კიდევ ხო არ ვიცით, ვინ რას ფიქრობს და როგორ საზღვრავს. ამიტომ ლოცვა ჩვენთვის არის და მარხვა არის ყველაზე უფრო მეტად დამცავი და სიცოცხლის მომნიჭებელი და გამგრძელებელი. ამიტომ აი სიხარულით უნდა მივიღოთ სიხარული და დამდომებით. იწურება ჩვენთვის აქტუალურად, რომ ამა აუცილებლად მინდა გითხოთ, ნუ საკვებზე ვისაუბრეთ და ხა მეორე უკიდურესობა, ესეც ხშირია, მე მგონი თქვენ დამეთანხმებით, გაქვთ მრევლთან ურთიერთობა, როდესაც თვითნებურად წყვეტენ ადამიანები ეგრეთ წოდებულ მძიმე მარხვას. ეს არის ხოლმე განსაკუთრებით პირველ და ბოლო კვირას. ეს რამდენად გამართლებულია მოძღვართან შეთანხმების გარეშე თვითონ გადაწყვიტოს ადამიანმა, რომ იყოს წყალზე და პულზე რა. არა, ეს აი ეს მარხვა არ არის წყალზე და პურზე, და თან როგორც ვთქვით, აქ არ არის მნიშვნელოვანი აი სწორედ ესეთი სიმკაცრე. მორჩილება აქაც უნდა გამოიჩინოს, მოძღვას დაემორჩილონ, რასაც ეტყვის, ეს სწორედ არის ერთ-ერთი მცნება. ღმერთმა შეგვაძლებინოს, რომ შეუდგეთ ღირსეულად მარხვას და ერთად განვიცადოთ ის საოცარი სიხარული და დიდი დღესასწაული, რომელსაც მაცხოვრის შობა ქვია ამ სამყაროში. დიდი მადლობა თქვენ საინტერესო საუბრისთვის. ბოდიში უნდა მოუხადოთ ტელემაყურებელს, რომ გადავაცილეთ მცირედ დროით ლოცვას. ვილოცოთ, არა, სოფიო, ერთად და შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ საინტერესო სტუმრებთან, საინტერესო